Obama სატელევიზიო მიმართვად ძირითადად ერაყისა და სირიის კრიზისებს დაეთმოდა 11 სექტემბრის წინადღეს ფეთრი სახლის ლიდერმა ძირითადი აქცენტი სწორედ ტერორიზმთან ბრძოლაზე გააკეთა. მისი თქმით, ტერორისტული დაჯგუფებების ერაყისა და ლევანდას ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ოპერაცია სახმელეთოდან უკვე საჰაეროზე გადავა და საჭიროების შემთხვევაში შტატები ირის უყოყმანოდ მიიტანს. Თუმცა შეტევის ზუსტი თარიღი ჯერჯერობით უცნობია. ობამა იმასაც ამბობს, რომ სამხედრო დახმარების სახით ერაყის მთავრობა ვაშინგტონისგან 25 მილიონ დოლარს მიიღებს. My fellow Americans, we live in a time of great change. Სადوار მივიღო ზომები ერაყისა და სირიის ისლამური სახელმწიფო წინააღმდეგ. ყოველთვის როცა ასეთ გადაწყვეტილებებს ვიღებთ, საფრთხის წინაშე ვაყენებთ მისიის მონაწილე ჯარისკაცების სიცოცხლეს. თუმცა მინდა ამერიკელმა ხალხმა კარგად დაინახოს ის განსხვავება, რაც ამ კამპანიას აქვს. უცხო ქვეყნის მიწაზე ჩვენი სახმელეთო ჯარები არ იბრძოლებენ. ჩვენ ისლამისტთა პოზიციებზე საჰაერო დარტყმებს განვახორციელებთ.